tot ce am de vreți că ofta că tărtmaneți, da, dres albat visa uzrăți se teme vzerați, ձալիան մերս ազգարկով սաշվալեված դա ծոտնաս մի սեմս միտմետես իմ խոս, ինձ պերմերի է դար ազգարկով ուլի զոգադատ ծենար էպս, անդկատ ազգարկով կուլտուր էպս զրդիս դա ամուշեպս նիարդակս. Գամաջոտ բատանզալ դա, իսև շեկ Պատրոնիա, կասուլի զատպուլիս բոլոս ամշեմոտկոմ իսարացվեց, չոն տավծել է ծիգնի, պրովեստոր Գիեն Ադրեշվիլի չինդա։ Ամծիկշի ամծիկին դամնած այկ տղտեց պատարը նացխոյդ է, տա շենտակ վիստավորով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 
ვიცაც იქიცხება უკვე ბუნებრივი პროცესი. ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე ასეთმა სცემა მოგცა ფანტასტიკური შედეგი. ხუბუსი 33%-ით გაიზარდა. მერე დავთესებ წითელი დონის ხორბალი. Არ შეგვიტანი არც გვარდილა, არც რომელიმე ქიმიური საშუალება და მივიღეთ უცნაური შედეგი. ერთი ღეროდან თუ ღებულობენ ერთ ნახევარ გრამს ხორბალს, ჩვენ 4 ნახევარ გრამზე მეტი მივიღეთ, რაც 10 ტონა ხორბალს უდრის ჰექტარზე. ვიმეორებ, ეს არის სუფთა პროდუქტი. გრამი ქიმიური საშუალება არ არის შიგ. დავამატე იმას, რომ როცა ხორბალი ამოვიდა, დრონის საშუალებით ზოგჯერ მოასვით ჰომეოპათიური წყალი. ეს მეთოდი შეიძლება გამოიყენოს სოფლის მეურნეობის ნებისმიერ კულტურაზე და არა მარტო კულტურაზე, გამოიყენოს ფუტკარზეც. აი ამის შესახებ მინდა ვესაუბროთ ჩვენს მაყურებელს. Მე შეიძლება ვცდები, მაგრამ მე მგონი სამწუხაროდ ის რაღაცა გარკვეული საშუალება, რაც დღეს ხმარობენ ნიადაგში, თქვათ, ან რაღაც გარკვეული კულტურების ზრდის, ეს ქიმიური საშუალებები, მე მგონი ეს ყველაფერი სპეციალურად მოგონილია იმისთვის, რომ ადამიანობა დაღუპონ, იმიტომ რომ ის ვინც უშევს ამ ყველაფერს, ვინც სათავეში უდგას ამ კომპანიებს, ვინც უშევენ აი ამ ქიმიურ საშუალებას, წინას არ იცის, რომ რაც უფრო მეც ამ ქიმიურ საშუალებას შეიტან, ყოველ წელიწადს უფრო მეტი და მეტი დაგჭირდება მაგის შეტანა და თუ ვთქვათ ადრე ხარჯავდი ზოგადად მანეს, მომავალ წელიწადს უნდა დახარჯო 5-6 მანეთი. მაგრამ ლარი ახლა ჩვენ ქულიერ გასულ ლარი და ეს მეთუმეტეს რა არის ეს ნიადაგში ეს ნებისმიერი რაღაც გარკვეული ქიმიური საშუალება სპორტს იგივე გვარჯილა სპორტშიც არა გვარმე წინანდები არა ვარ ზოგადად რაღაც გარკვეული რაოდენობა რომ შემიზდანოს ადამიანმა რაღაც გარკვეული სასუქი ნიადაგში მხოლოდ ეს უოფერი უნდა ეცეთ გამოანგარიშებული და შესწავლილი არც გვარდილა წინამდები არა ვარ ზოგადად, მაგრამ ერთი რაღაცა მაინც მინდა რომ გითხრათ, მე მაგას შეიძლება ვამბობ და კიდე ერთხელ ვიტყვი. ნიადაგი არის ცოცხალი ორგანო. ნიადაგში მიმდინარეობს რაღაც გარკვეული პროცესები, როგორც ადამიანის სხეულში. Ну, ცოტა სხვანაირი, მაგრამ პრინციპში ხმართ რო გადავხედე ძალიან გავს. ფილოსოფიურად მაინც გავს. Да, ჩვენ ვსპობთ ამ ნიადაგს, ეს იგივე არის, რაც თქვათ, ჩვენ დღეს ვიბოთ რაღაც გარკვეულ ძალებს უაზროთ. ადამიანი ხო არ სვავს ყოველდღე რაღაც გარკვეულ ქიმიურ წამალს, მე თვითონ ისიც რომ რაღაც გარკვეულ წამალი შეიძლება რაღაცას უშველოს, რაღაც დაეხმაროს, მაგრამ ბევრი უარყოფს და იმოკვიდეს. ნიადაგში იგივე პროცესებია ისეთი. იქ ადრე შექმნა თქვათ ნაკელი და რაღაც ისეთი ორგანული და ეს ნაკელი თავის დადებით საქმეს აკეთებდა, მეთმეტეს უყოლა ისიც რომ ეს არის მკვებავი, მეთმეტეს მკვებავი არის თქვათ იგივე თქვათ ჭიების იქ რაღაცა გარკვეული პარაზიტების მაგათი რაოდენობა უნდა გაიზარდოს ნიადაგში, რომელიც თვითონ მერე წარმოქმნის იმ გუმოს. იცით, ეს ნებისმიერ ლიტერატურაში წერია, შეიძლება გახსნათ ეს ძველი წიგნები, დღევანდელი არც რა წერია შიგნით, მაგრამ ძველ წიგნებში უბრალოდ წერია, რომ ზოგადად ერთ გექტარზე უნდა იყოს ცოცხალი არსებულა 50 ტონა. ეს ეს ნიშნავს იქ ჭიებს, ჭიაყელებს, კიდე რაღაც სხვადასხვა ცოცხალ ორგანიზმებს. იცით, მეცნიერები დღეს დაამტკიცეს, რომ ვირუსი, არსებობს ვირუსი, რომელსაც არც მზის სისხე არ ეშინია, არც კოსმოსის აი ეს ყიმა. იქაც ცოცხლობს და რატომ სწორ ჩვენ ამ
ვირუსებს ან ბაქტერიებს, მაგრამ თავისი დანიშნულება აქვს ესეთ. როგორც ჩვენ ორგანიზმში ადამიანი ნებისმიერი ჩვენ მატერიალი ვართ 2 კილო სხვადასხვა ჭიების. და ახლა შეიძლება შეიძლება გავუკვირდეს კიდევ ასი ფიქრას როგორც ჭიების მატერიალი ვარ. ამ დროს ჭიები რო არ ახონდეს, ჩვენ სულ და არ იქნებოდით. ამ ჭიეს თავისი დადებითი დანიშნულება აქვს, თავის ფუნქციას ასრულებს. Is gamkos arız garbu nitrates is ebzis arız garbu problems icit reali virus ay koronavirus chven miri vart koronavirus koronavirus me zalyan virus avitsi zalyan virus icit mindoda metko rtze ro shevtebit ara shevetit vobshe ic ar ari virus zogadat is koronavirus igive tsotskhali arseboba da im virus chven qvals organizmshi sashvaleba ro ebzolos chavtot is რაღაცა გარკვეული საშუალება, რასაც ქვია იმუნიტეტი და ის თვითონ მოერევა ამ ვირუსს. როგორც ნადავში. იმუნიტეტი როგორ გავაძლიეროთ, რომ მოერიოს ამ ვირუსს? იცით რა, ჯერეთი ალბათ, ნუ ეს ბევრი რაღაც არსებობს, სწორი ყვება ზოგადად რაღაც გარკვეული ფიზიკური დატვირთვა, სუფთა წყალი, სუფთა ჰაერი და ნუ რაღაც გარკვეული საშუალება. ეხლა ეს არის ხორბალი. ეს არის წითელი დოლი, აქ არის 1000 წალი. ვისაც ესმის ეს საკითხი იცის, 1000 სალი მიახლოებით რამდენი გრამი უნდა იცანოს და აქ პირდაპირ წერია, რომ ეს არის 47 გრამი. თქვენ რომ გადახედოთ უბრალოდ რაღაც გარკვეულ მონაცემებს და ნახავთ, რომ ტრადიციულად ითვლება, რომ უნდა იყოს 35-დან 50 გრამამდე. აი კვარდინით მოყვანით, ანუ არის თვითონ ხო? აი ეს ითვლება ნორმალური რაოდენობა, 50 გრამი ითვლება რაღაც ძალიან დიდი მიღწევა. Ne çöğen koks 47 gram. Andros gram ya şekbitanya, arz gvarjiva. Sasuki sa şekbitanya, daje nakeli sa şekbitanya. İmito çöğen umbro davaskit tsqali da im tsqals mivetsit informatsiya, a es tsqali davaskit tsqali. Ну гомоопатиури гавхаде тсqali. Ке. Ке. Ну эсе даваркот, имито суоте стависи цонакс, стависи так цере шемодгенлова зогада. Да, ну ганахет ро эсе тквот tsqalia. ამ დროს შეიძლება ცოტა გემოიგზოთ, იმიტომ რომ შაქარზე მზადდება კვილი იყოს. მაგრამ ეს რაოდენობა ზოგადად, ნუ ეყოფა ერთი თქვა რაღაცა 20 ლიტრა წყალი შეიძლება ჰექტარი შეიტანოს. ჩვენ ესე ვამუშავებთ ახლა. ჩვენ დრონით ვამუშავებთ ჰექტარს და ჩვენ 14-დან 20 ლიტრამდე ვხმარობთ წნოის წყალს, ამასაც უმატებთ აი ამ დამატებით. ეს იაფიჭდება გაცილებით დიდრეს. Organlar sasko ramet çekiyor. Ama etsit mi amisin atırtadı yuvas bir kavi, o arget bir sade kavi, adetsi masim adamiyan spistan bir kavi de, iman mitrar, erti hektar, dres dreubit, uçteba, orasilar, dres biz gamalı başım. Magis eksploatasya, ikşet ana ikdabaro, çün, çün isaş olabilir, uçteba, orasam otsilar, celizate. Tahim asam denim uçteba? 2000. 2000. Ხო, ჩვენ ორასილარი გავიგოთ 2000. ანუ აჯერ უფრო ნაკლები და აქტიკულად აჯერ მეც ხმარობს და შედეგს ღებულობს ჩვენთან შედარებით 4-ჯერ, 5-ჯერ ნაკლებს. როგორ გამოიგოს ფული? რა, მარტო ხარჯში მიდის, კაპექს, იმიტომ რომ ფოლდაზე გაღებ და წესავს ამას. მე ვიცი რომ ჩვენ დაახლოებით 500 ჰექტარი ახლა მას ოპერაციებს აკეთებ. ეს იყო ერთი კვირის უკან დღეს გეუბნებით ჩვენ უკვე 1000 ჰექტარი. 1000 ჰექტარი. და რას ვარავდობთ ამ 1000 ჰექტარზე? Ну ჩვენ ახლა ვიცით უმეტესობა მაინც ხორბალს დავთესავთ ისე, მაგრამ გაჩნია სიტუაციის გაჩნია რეგიონალურ სიტუაციის თქვა გეოგრაფიულ სიტუაციის შეიძლება კიდე რაღაცა სხვა კულტურას დავთესოთ, მაგრამ პრინციპი დამუშავება იქნება ერთი და იგივე. Мне ახლა საუბარი იქით იყოს პატრონოგია რო ბოლოს მინდა აი პრაქტიკულად ახლა რამდენად მოხერხეთ პრაქტიკული სამი დამტკიცება სტარტულია, მაგრამ აი სრულია საქართველოს გამოყვება ხორბლით. ჩვენ ძანეთ ერთ გადაცემაში, წინა გადაცემაში, წინის წინა გადაცემაში, რომ მარტო დედოფლის წყაროს ზრებს შეუძლია აუცილებლად. აუცილებლად. მე ეს დათვლილი მაქვს, ისეთ დათვლილი მაქვს ის ზოგადად რაოდენობა გექტრის, რაც იქ რაიონში არის. გადავხედენ, ნამყოფი ვარ იქ რამდენიმე ჯერ, გადავხედე იმ ადგილებს, სადაც ითვლება, რომ ნიადაგი გვქტარია და აი ამის საშუალებით ამ ნიადაგის აღდგენა მოხდება, ნუ ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, სამ წელიწადში. ეს აღდგება და იქნება სასწაულად კაი ნიადაგი. შეიძლება ცოტა მეტი ზაჭად გააჩნია იქ თვითონ შემადგენლობას ნიადაგს. ახლა სანამ აქ შემოვიდეთ, ქალბატონი მეტყვა, რომ იქ სადაც სოფელში არის, ცუდი ნიადაგი. ქვემოქართში შეიძლება.
და იქრანაც თან შემოადგენლობა არ ვარ განის გამოთქვათ რაღაცეებს არ ხარობენ. იცით ნებისმიერ ნიადაგიცოდნე, ვინც იცის და სპეციალისტებიც არის ალბათ ჯობია რომ დაჟეს საიკითხოს ამ რაღაცას ჩაკრიშინით. Ну не бисмери не адак შეიძლება აღდგენა და ის ქიმიური საშუალებას უშლა იმ როგორც ადამიანს თქვა დაჭირდა კალციუმის რაოდენობა იქნება თუ ცინკის რაოდენობა თუ კობალტის რაოდენობა ზედმეტი იქნება დავაკლებთ თუ ნაკლებია მივუმატებთ ეს ოფერი რეალურია ისე აი მე წეს ვაკეთებდი თქვა კათედრაზე ხო ნიადაგის კათედრაზე უნივერსიტეტში და როდესაც გუმუსი გაიზარდა, იქ არის ფანტასტიური პიროვნება, ცოდნე სპეციალისტი არის ერთი ნიადაგი ცოდნე, ლადო, ბატონი ლადო, ხო ბარზგავის, და იმან მითხრა, რომ რაღაცა ერთი კვირის მერე ნიადაგის ზრდა წავიდა და ფოსფორი ერთ კვირაში, ხო? და ფოსფორი დარჩა იგივე დონეზე. Da mitrar ricir o eski izdebe o raz garkuli sebebi midiz da de bitirme fosfor atom var izdebe o da. Ну давам за сваз шемадгемлоба цхлис да вас киде ет краш фосфор 100% гайзар. Ашами. Ეს ეს ოფერი მართალია. Патроги აი ახლა ხუნაცესვა რომ დაიწყება და ზოგან უკვე დამთავრებული ჩარი. აი რას ურჩევთ ამ მოხნასაც დიდი მნიშვნელობა ხო შეიძლება მოხნისოს განადგურდა სრულად ნიადაგი. აი ამ შესახებ როესალ. Ну ეს ერთი სუბოზელად პირველი შეცდომა არის. Мерси, ეს мода საიდან შემოვიდა? Ვინმისა ეს ინფორმაცია ზოგადად გლეხს და სულოდა დიდი პრობლემა არის და პირველი ვტერი ნიადაგის არის ღრმად მაგის მოხნა. იცით ჩვენი წინაპრებს არ ჰქონდათ საშუალება ტრაქტორები არ ყავდათ და ქუთნისა ხო და რასაც შეეძოთ ზემოდან აი ეს ამუშავებდნენ ნიადაგს იმიტომ რომ რამდენ სანტიმეტრი უნდა იყოს მაინც ახლა თქვენი ანდა 10-დან 15-მდე დაჟე 15-ი ბევრია. Значит, მეტი ქვევით უკვე ნიადაგს ანადგურებს. აუცილებლად. Ეს ბუნებრივი მომენტია, ისეთ ისე ძალიან ისეთი იოლი ახსნავს მაგას. ნიადაგში ცხოვრობს ორი ბაქტერია, ხო, აერობნი და ანაერობნი. და ჩვენ მაგას რო ცვლით ეს ბაქტერიები, რომელსაც არ ჭირდება ზოგადად ჟანგბადი, ჟანგბადის გამო ხდება და ვისაც ჟანგბადი ჭირდება, ის ქვემოთ ხდება, ხდება უჟანგბადო. აი ეს არის პირველი შეცდომა. ასაგები. და პატრონია, ახლა თქვათ მოხნა ამან ასე უშნოთ. სიტყვაზე რომ დამ ანუ ცუდად, ღრმად. მე მეყარე სასუქების ზევიდან და ეს კლას ალბათ ამიადაქს, როდესაც ხენ მომთხრობენ ნიადაგი. ეცით რა თვითონ აი ისე ისე ლოგიკურად ვიმჟევთ, ხო? იქ ბაქტერია საქს თავისი კვება, იმისთვის რომ გამრავლდეს, იმისთვის რომ თქვათ იყოს რაღაც თავის ფუნქცია შეასრულოს. Да чем магис магюрат прит ну загаса гаркул сашвалиус да из бактерия гзомс ро ам адгилос агар чирдеба да арс онда исослос на ам ктеба ам галади сва адгилебши а эс уврело логика ари да эс игиви ари рад чен органиши ктеба эс эс чота моазрине онда икос адамиро чота ипикос ан рагаса цаи китхос ту тват эс сакитхи ари систо шехедули ари чахедули ари да амрави арсобо сашвали литература მე არ მომ ბრევანდელ ლიტერატურებზე აი ეგეთ ჩვენი პაპების და ჩვენი ბაბუების წიგნები. და წაიკითხეთ, სულაფელი წერია იქ. იცით დღეს საინტერესო თემა არის. დღეს დედამიწაზე თურმე. აი ეს წიგნები რაც ბავშვები სკოლაში სწავლობენ, პირველ კლასში, მეორე, მესამე კლასში. უფრო მიხვდნენ რომ არის არასწორად დაწერილი და ჯობია ეს წიგნები კომუნისტების დროს ასწავლდნენ. აი ეგო გოგოშუ დედაენა თუნდაც. რუსკოესლოვა იყო მიდა ჩვენ სამზადისფაშვილი ჩვენი ხალხი თავის ბავშვებს აძლევს საშუალოზე იმ წიგნებზე გაიზარდა და არა დღევანდელზე იცით რატომ აქ თავარია ინტელექტი იყოს ადამიანში და არა უბრალოდ რას გარკული ინფორმაცია იცით თავარია აზროვნება ქონდეს ადამიანს და არა რაღაც გარკული მონაცემები ერუდიტი კაია ერუდირებული ჩვენ უნდა სუღანი ვიყოთ მაგრამ თავარია ჩვენ არა ერუდიტები ვიყოთ ინტელექტუალები ვიყოთ და ინტელექტუალი არის თავის თავზე შრომა და არა მარტო წაკითხვა და იმ წაკითხვის დაჯერა უნდა სადოთ გასინჯოთ იქ დაწერა რომ აი ეს უხდება ნიადაგს აი ეგეთ ეს თუ იყიდება მაღაზიაში და სანამ მიწაში იყოშებ აი ეგეთ საქლის პირობებში დაწესეთ პატარა რაოდენობა ზოგადად 5 კილოგრამ ნიადაგს აი ეგეთ ეს ამეგეთ ეს მისა და არეთ ეს და ერთი 2-3 წელი მარცვალი დადეთ ნებისმიერი კულტურის და ნახეთ გაიზრდება თუ არა. ეხლა ერთი რაღაცა კლიმატური შეკითხვა დაგისწრდა. მე თვითონ ცერჯოლიდან ვარ წარმოშობილი და ჩემ დროს სადაც მე ცხოვრობდი იმ ადგილას
ვარშავობდა ლენინის სახელობის კოლონია, მაშინ მოგეხსენებათ კოლონია. Და ერთხელაც სამ კოლონია მოხდინა სასწაული, ჩემ თვალთან მოხდა სასწაული, რომ ესე იგი 80 ცენტნერ გადაეტება ერთ ჰექტარზე ყურნის მოსავალმა. Და ასე გავრდელა მე რამდენიმე წელს და ლენინის ორდენი მიცეს ამ ბრიგადის წინსაც მოახერხა. როგორ ახერხებდნენ იმათ ხვალიჩანის სამეპათი მეთოდები? ესე როგორ ახერხებდნენ ასეთ მოსავლის მიღებას? ძალიან ბევრი არსებობს კიდე ისეთი პატარა ნიუანსები, რომელიც ალბათ ისე ადამიანებს დააღიც და მაგრამ ეს ინფორმაცია არსებობს, არსებობს ხალხი მე პირადად ვისნობ საქართველოში, რომელიც ისინი სულოპერი ის იცის დღე, როდის უნდა თქვა დაიტესოს რაღაცა, ის დღე იცის აუცილებლად ეს კავშირი აუცილებლად სულოპერს თავისი ადგილი აქვს. Да, родис он даткват шейтано, ну, кэбави зогадат игиот накели, андат родис он да миасхат цқали. Ая дрес шейлева тват цқлис даматеба ту хвал шейлева. Имитор ама суофер тависи адгили акс, эс суофер ту шен мушов ам дарши, онда ицода. Хай ман ицода, магартат гацвинба, твор гацвиндебода. Ан кари сайдан амордебода, ам бригадис ме вицонди пират. Ицет дрес самцохар теле дамицазе эс тенденция ари да вигацас эс თავში უდევს და უნდა რომ ადამიანო აღარ იფიქროს არაფერი და მარტო იყოს მაგის მონა. მოდი ჩვენ ცოტა გადავხედოთ მაგას და ვიმუშაოთ თავის თავზე და რაც დაგოვის ავიდგენ და რაც არ ვიცი მივუმატოთ. ისეთ დღეს სპეციალურად არის ონლაინ გაკეთებული სკოლები, ეს ონლაინ ინსტიტუტები, იმიტომ რომ ონლაინ არ იძლევა ინფორმაციას. ინფორმაცია ერთია და ინტელექტი სხვა არის და შენ თუ გვერდზე არ გეყოლება მეგობარი იგივე თქვა თანაკლასელი ან თანაკურსელი და არ შეეკითხე რომ აი ეს მაინც მართალი შეიძლება იყოს თუ არა. შენ ვერც მიხდები, იმიტომ რომ ანალიზის უნარი აღარ აქვს. ვიღაცასთან ხომ უნდა გქონდეს კონტაქტი. ეს არის სპეციალურად კეთდება და რა რა ვიცი. აი გადახედეთ ამ სულ ყველაფერს და თუ რამე შეკითხვებს მოგცემთ პასუხს ამ შეკითხვებზე და ჩვენ არაფერს არ უმალოთ. აი მე ძალიან გამაინტერესა თქვენმა ექსპერიმენტმა ფუტკრეთ. რახან ამ თემაზე ბევრი დრო აღარ დაგჭირდა, მაგრამ მოასწროთ რომ ამ ფუტკრები თქვენ მიხვედით ეგრესტოდებული გამახალგაზრდებელი წამის მიღება და ეს მოგვიყევით დაწოლებით. ისეთ რა არის მე ერთ-ერთ ჩემ გადაცემაზე, აი მომავალგაცად გადაცემაზე ისევ დაუბრუნდებით ამ შეკითხვს. მე მოვიდით ამ რაღაც გარკვეულ საშუალებაზე რომ დავხატოთ ეს, რომ დავხატოთ უფრო მეტად გაიგეთ რა ზელაპარაკი. ისეთ ნებისმიერ უჯრედს, როგორც ნებისმიერ ზოგადად ეს ცხოველური იქნება თუ სცენარეული. უდევს იდეა თავის ისეთ, აი ერთ-ერთი შეცდომა, ისე პოდკასტამდე დაუბრუნდებით, მაგრამ აი ზოგიერთ შეკითხვა იტყვის, რომ აი ამ ხორბლის დაწესვა შეიძლება ერთხელ, შეიძლება ორჯერ. მესამედ აღარ ივარგებს, იმიტომ რომ თავის მეს შეასრულებს. და ვინიც ის თავისი რა ინფორმაცია და შემინ და მე ვიცი რომ მაგას ყოველ წელიწადს კიდე რო დავუმატებ იმ რაღაც გარკვეულ საშუალებას არა მარტო 57 გრამი იქნება. ძალიან მაგარი. ხო, ეს არის თქვენ იმის გენიალობა. ჰუმუსი იზრდება ყოველ წელიწადს. იმიტომ რომ შიგნით, შიგნით. თელი კოსმოსური ინფორმაცია დევს. თქვენ ეს რაიონი ახლეს რომელს ხედავთ თითქოს ყველა და იგი მიგიდეთ სამ. და თავარია ის ინფორმაცია გავაგვიწო და ის თავისთავად თვითონ გამოუშვეს რაღაც გარკვეულ. ხო, მაგრამ რო გააღვიძოთ ამაზე დიდი ცოდნა, ერთციკლებადური ცოდნა არის საჭირო, იოლეს ვერ გავაღვიძოთ. კი, ახლა სულ ყველა შეიძლება ვერ გაიაროს ის გზა, რაც თქვა ზოგადად მე გავერე, თქვენ გაიერეთ. როგორც მე ვერ გავერე იმ გზას, რომელიც მეც ბევრი არაფერი არ ვიცი იმ რაღაცა. მე ტელეფონი როგორ უნდა ჩაიწეს, როგორ გამოიწეს, შვილებს ვეკითხები. ხო, ეს კი. ხო და განა მე ზოგადად ვიცი, მაგრამ ეს პროცესში დამაინტერესა შევისავლე გავაკეთებდი და მივხვდი რომ სწორად არის. შენ რამდენი წუთი წაქვს და ფუტკარზე გადავიდეთ ისევ ახლა. და ფუტკარი იგივე ცოცხალი არსებობა არის. ფუტკარს აქვს თავისი მე, თავისი გენი, რომელსაც უდევს რაღაც გარკვეული საშუალება რამდენი ხანი უნდა ისოცხლოს. ეს ისევ თქვა არის ეკოლოგიის გამო იქნება თუ არა, სწორი კვების გამო იქნება თუ რაღაცა სხვა მიზეზის გამო. ფუტკარი თუ ზოგადად ადრე სოცხლობდა სამი კვირა, მუშა ფუტკარი დღეს სოცხლობს ორ კვირას. აი გამოუსწორი მე ეს ინფორმაცია რომ ჩაერთოს ის რაღაცა გარკვეული საშუალება რაც ეძინა გაიგვიძა ის საშუალება და ფუტკარი უფრო დიდხანს ისე ყველა და ჩაგვიდა მაგ მამალი ფუტკარი გამოიწვა პატრონი იმიტომ რომ ო ის დიდ საქმეს აკეთებს ხო აბა მაგაზე მოკლედ ვერ ვაგდებენ იმ და რა ისეთ ნუ ალბათ მე ფუტკარი რომ სულ ყოველ ის რომ მამალი ფუტკარი
არის ნუ ეს ძალიან წარმოებელი ქმარი დედა ფუტკარი და ის თუ გაძლიერდა და მე გეტყვით დედა ფუტკარი თუ ზოგადად თავის პერიოდში სანაცვლოდ დევდა 100 კვერს ჩემი დანამატის მერე დადო 200 კვერს ამ დედა ფუტკარს მრავალ ფრობის მომხრე დედა ფუტკარი ხო მეური ქმარი მაგრამ мама ფუტკარი შეძლო და ერთ Там потребность вообще могундит, чем так именно. Эй, что-то про парту, значит, дагвицерет. Эхла бида ერთი რამე ეკითხოთ, თქვენ ბავშვების, აი, მეორე მეკითხებს. ეს კაფეტები და ესენი, რომელიც ბავშვების დასუცხოს, ციკებს აშორებს ბავშვებს. ესენი ზალგა, თუ ამას მომუაში გააკეთებ. აი, ჩობლები რეკავენ შეიძლება. ეცით რა არის, არა, ну ალბათ ციკები სხვადასხვანაირი არსებობს, სხვადასხვა მიზეზი არის, ზოგიერთი ციკებს ჭიების გამო. მეორე საქს რაღაც გარკული სტრესის გადატანის გამო მესამე საქს რაღაც გარკული ტრაგედია მოხდა საქში ზოგადად ამ რაღაცა ანუ თქვენ თან უნდა მოვიდეს ახ მე უცებ მოკეთვით მე როცა ორი სიტუ და მისა საიდან მოდის მე თვითონ ვერ მომიყოს მაგრამ მე ვიქტერ ხო შეიძლება გამშობელი მოწოს ამ ბავშვი თუ აღარი ლაპარაკი სასახში ან და ამის პრობლემა არ ექნება ესე ასეთ რამე არსებობს რა სახით არსებობს ახ ბავშვები წამლის ცოტა წამლები დიდები ცოტა სხვანაირად უყურებენ და კაფეც ყველას ემონებს იცით რა არის კამფეტის დამზადება ცოტა უფრო ისეთი ნუ შრომადია და რაღაც ხო ხო ჯდება აქედან გამომდინარე ჯდება ეხლა რა საშუალება გვაქვს კაპიტალი ეხლა ნუ სპირტზე გავაკეთებ ისინი წყალში გახსნან და წყლის სახით დაელევენ ანუ ბაშვის აშეეში და ბაშვა მე თვითონ ეს არაფერს არ ამის ისეთ ეს ხო გეუბნებით აი ზოგადად მე კონდა შემთხვევები, როდესაც გქონდა გავატანე ბავშვის სამარი ჭიების ზოგადად. და ბავშვმა ახლა ის მოეწონა სპირტი თუ გახსნა ბოთლი ბოთლიდან დალია და მისი მირეკავს აქტონიული იმით რომ ბავშვი არაფერი მოუვიდა ვარსკუჭი არ ეშო და ეს ხარ მოიწამო არა ბევრი ქალბატონ როგორც ერთი დოზა მიიღო ინა ერთი და იგივე არის არის კვანტური მექანიკა ქიმია არ არის აქ არის ფიზიკა მე მინახავ თქვენი კაბინეტიდან გამოსული ადამიანი რომელიც წამლები გამოუწერეს და იქ ხო აწერია რაღორმე პირდაპირ ეს ახლა მე ვიცხრა მე ციხეში წერ სამში პერიოდში ვორი ხა მე ყופה რომ დავლიო მე ვთხარი არ ფინა გასწონ თავის აი ვუჩებ რო აიღო და დაელია თქვა თარიღთან მას არაფერი არ მოვიდა უფრო სწრაფად იმოძრაებდა არა ისეთ შეიძლება შედეგიც არაფერი არ მიიღო ზოგადად გეტყვით რატომ ჩვენ დავისეთ ნუ თქვი რო ეს ფილოსოფია ფიზიკა არის და რა ქიმია ქიმიურ წამლებს თავის საშუალება თავისი მოქმედება აქვს თავისი პროცესები აქვს ფიზიკურ წამლებს, ფიზიკურ მეთოდებს, თავისი მეთოდიკა აქვს და მე ამინ მაშინაც ვთქვი რომ სულფერი იწყება ატომიდან და ცხებათან ისე ბრუნდება ატომში. და აქედან გამომდინარე ზოგადად რასაც ბიბლიაში წერა სასაც მე ერთად ვქო რომ ჩვენ მუდმივად ვართ ეს კანონზომიერი ესე ჩვენ ში ეს ატომები რომელიც სოციალურ რამდენიმე წამს და არსებობს ატომები რომელიც ჩვენ შედეს რომელიც უკვდავია და ეს ინფორმაცია როგორ ჩვენში დევს იმ ატომში და ჩვენ კი იმის გაღვიძება არ საჭირო. კი, და იმის გაღვიძება ალბათ სხვაგანდელი დღე არის. მე დღეს შეკითხები აღარ მაქვს ჩვენ დროს ამოიწურვათ მაგია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე სულ მინდა რომ რაღაც გარკვეული ინფორმაცია, რაღაც გარკვეული ცოდნა ჩვენ მოგაწოდოთ რომ თქვენ ამ თქვას დაფიქსდეთ ყველინდელ დღეზე ან თავის თავზე და ანუ აქედან აიღოთ რაღაც გარკვეული ინფორმაცია, რასაც შეიძლება სწორებაში გამოიყენოთ. დიდი მადლობა. მადლობა, კარგად იყავით.